გაიმარჯობა მეგობრებო. ნუ ეხა გაუყეფა დიდი ამბავი, უფრო ხო იყო. წიაღან სალომეს და თემუკას ძაღლმა დაუყეფა და სალომეს შეეშინდა ძალიან. სალომეს არა, თემუკას. სალომეს უფრო შეეშინდა. მაგრამ თემუკას დაუყეფა. აუ რა კარგი ბალახის სუნია უკვე. ეხლა ის უფრო ალერგიას მოგვცემს. რაიმე რა კარგი სუნია. მაგრამ ალერგიას მომცემს კი. რამდენი ყვავილია? ცნობილი არის ხო და აქ გამომიდი რა იმიტომ ბავშვებო, რამხელა ბალახია მოვიდა ხო? რამდენი ყვავილია? ვაი ვაი ვაი. აი შენი იმედი. რაღაცა დაქვია. მილენა შეიკარი დედიკო ეგ. შარვალი შეიკარი წინ, არ არის ლამაზი. მაშინ ჩაიტანე უკან შიგნით. იცი რა ცოტა. ნახე, იმას კი არ იცი. თეო, რატო არ შემოაცვი? სალომეს რატო არ შემოაცვი? სცივა. მე მივცემ. არა, რას მისცემ, მოკლე მკლავიანი გაცვია. მცივა. კარები გაგვიღეთ. მოდიოდა დე. აქ დე აქ ისე. თემუკა. ხო აქ დე. არაფერი იყო რაც დავაკეტე. მოდიოდა. ვაიმე, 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 რა მოგივიდა? გადიხარ თემუკა. ჩამოვარდა. მოვედით, მოვედით. გამარჯობათ. გამარჯობა, გამარჯობა. მოვედით. მოვედით, მოვედით. ვაიმე რა, რა პირველი მეორე. თემუკა და ბომბორა. ნელა. ბომბოშა. ბომბოლა გიჯობს. ბომბოშა. ლაო, ბომბოლა, ლაო, ლაო. აგი საბოშო რა. ლაო, ვაიმე არა. არა, არა, ბავშვებს ეშინიათ. არა ვიცი როგორ რა ვიცი აბა. მაგარ მეიშვებს და მომახტეს. მეც მეშინია ბავშვებს კი არა. ეთამაშები? გაიბარე, სადა ხარ? ამას ვაბარაკე. აა. ეს ხალხი გადმოვლენ? გოჩა არ არის? არ არის, ახლა ველოდებიან ხელოსანს. მმ. ხდება მაგათ ხდება. კაი, სალომე, კაი. არ უშვებს, არა, გოგო. რას ნუ აშინებ ამ ბავშვებს, რასო, გამოსცემ. არა უშვა, არა. გამოდით გარეთ, სალომე. არა უშავ, დედა. მიდან პოჩტი ჩამოვარდი. დედა, იტკინე. ზემო ისი კვალულო. ხე, ხის გამოგიტკინე. კაი, არა უშავს. ლევანი გამოსციმდი იმ ძაღლმა არა იწყვიტოს. პოჩტი ჩამოვარდი. აა, მეორე აუშვა. მაიკი აუშვა. მაიკი არ აუშვებს, მაიკი არ. კაია. სალომეს მაიკისაც ეშინია და. სალომეს ეშინია ძალიან და აბა რა ვიცი. პატარის ეშინია. ბომბორის, ხო? მაიკის არა. ვაი, ხა საშინლად წარწყების. არა, დედა ცოდოა. ის არის, რა ქვია. დაბმული როა ცოდოა მთელი დღე და იმიტომ აუშვა. აი, ბომბორაც აუშვა მე მგონი. აა. ხო, ხო, ხო. ნუ უღებ. არ ვუღებ დედა, აი ბომბორაც აუშვა. წერანც არ გაჩემ. არ შეგეშინდეს. წამო, ადი, ადი მაშინ ცოტა ხანი ირბინოს და მერე დააბავს. მე ჩავალ. ბაბა. დავეცა. გამოვიდეს ცოტა. დადი. ხო. ბომბოლა, მართლა ბომბორაა, მართლა. მართლა ბომბორიკოა. ვაიმე, ნახე როგორ უყვარს თამაში წადი შენც მოიფერე თუ გინდა. სანამ წევს. ეხლა მაიკი გაგიბრაზდებათ მეც მინდაო, ხო? თემუკა მასე მიშვრები. ისეთი წუხელი, აბა როგორ ისიამოვნებ. ბებუკა ჩემთან. ბომბორა მოდი აქ. ბებუკა ჩემთან. კარგად, კუთხესთან იწევთ მგონი რა არც მიდის ბავშვებთან სალომე წადი. ნუ გეშინია, დედა, შენთან არ მოდის. მილე, ნუ გეშინია. სოსო. არა, აქედან როგორ ყოფენ ტრამვზე? სალო ფედა არც მიდის ახლო. ეხა შენ გეშინია და შენთან არ მოდის. კამილა აძვრა ხეზე. დათვი აქ ასე. ო. მართლა ბომბორაა. ეხლა იცი ეს ბალახს ჭამს. მაიკი და ეს ბომბორას ბალახს. ახალი ბალახი კაია. ხო არა, ძაღლები ჭამენ ბალახს. ისე თქვი რომ გასინჯული გაქვს? რა ახალი ბალახი. მე ატამი როგორ იმას. რავი. აზრება ბომბორაზე არ არის? რა ლამაზია. რა ლამაზია. აბა ეხა ჩემთან რა გინდა? რა გინდა ჩემთან? წადი გაისერნე. გაისერნე წადი. ე კი არ მეშინია, მაგრამ. მეს რა ლამაზია. რა ლამაზია. რა არის, ატამია? ჰა? ვაშლატამა? აუ რა ლამაზია. ხალხნო რა ლამაზი ყვავილი აქვს. იმედია გადმოსცემს კამერამ სილამაზეს. რაღაცა და მოდი. გამოდი აქ. ეთამაშება, ამას კი ეტყობა თამაში არ უნდა. აი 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 გადი გადი. არა მომახტე. ბომბორა კიდევ უძვრება. ჩემ უკან ნელა, მასე უძვრებოდა ბომბორა, აქედან უძვრებოდა ბომბორა. წამო დაკაბო. ოლო! აი პატარა რო იყო, აი აქ ძვრებოდა ხოლმე და აი აქ. потом сейчас уже не пролезет зимой. დიდია უკვე მაგისთვის რომ ესე ეხა 100 კაცი ჩავჯდეთ მანქანაში? სად? 101. 101. 101 დალმატინელი. სად მივდივარ? კიდე ცოტა. ყველა გეზარება. ჩვენ გავისეირნებთ დიდები. სად? პატარები დავტოვოთ? ძლივს დავალაგე სახლი. აა, თუ დაგტოვებთ, აი, სახლს გადმოვაყიარეთ. ვიცი, შენ გონი არ ვიცი? მაშ თქვენ. რომც არ გეთქვა, მაინც ვიცი. Я некрасиво. რაო, я некрасиво выгляжу? შენ გიყურებს ყველა, იმაზე ხარ პოდიუმზე. არა და მართლაც очень красиво выглядишь. очень хорошо, что ძალიან დიდ ადამიანი წესდი ზედა. ანუ წითელი ზედა შავ შარვალს არ უხდება. ძალიან უხდება, ძალიან ლამაზი ის არის. შეხამება. აი კამილასაც ეგრე აცვია. აი სხვა წითელი, ეს სხვა წითელი. ზუსტად მაგრანაირია. თეთრი, შავი და წითელი. აბა მიადე დედიკო წითლები ერთმანეთს აბა. ოდნავ განსხვა სულ ოდნავ, ოდნავ. რა მუქია? სულ კაპინად კი არა, ძალიან მუქია ჩემი. მატადორა, მატადორა. სალო, თემ მაიკს დაადო ენაზე. გიული დეიდამ რაღაცები დავთესე უკვეო და. აი, იქაც რა ლამაზად ყვავის, მოკლედ ლამაზად ყვავის ხეები. სადღაც იქ მარწყვიც არის, აი აქ სადღაც. ზუსტად არ ვიცი. ჯერ კი არ არის ამოსული, მაგრამ თვითონ ნაყოფი. მატადორა, მატადორა. რამეჯერ არ მომდის თითქოს სხვიდან. რაღაცას too much გავითო. რაო? ჟელეზნი ყურაბას აა უიმე. ტექნოლოგია. თამაშია? რა არის ეგ? ეგ არის ყულაბის ჩასატი. საიდან გაქვს ყულაბა? ვაიმე, რა ლამაზია! მადლობა უთხარი ბებოს? რა ლამაზია! რატო არა ხო? რატო არ დატოვებ? მე რა ვიცი, მათ შენი აბა. ე, რა მაგარია დე. ეს არ შეიტანო იმაში. სუნთუკი. მე ხო ვერ ვერ გავდივარ და რა ვქნა? всё, დააბა სალო. დააბა. დააბა. რა მაგარია დე. გარეთ უნდა ბავშვი. აბა მინდა გახსენი. გახსენი აბა. ერთნაირები აქვს დაანასქენი და დამალები. 1000 გვაქვს ეგეთი. ის ლიჩნი. ლოქოტებსაც ასეთი აქვს. ხო. ბოქლომები? ხო, ყველას ერთნაირი აქვს. ანუ საქართველოში როცა რომ უნდა იყიდე, ყველას ერთნაირი ბოქლომი აქვს. ჩინურია ჯერ ეგ, ქართული არ არის. ვაიმე ჩინურია. აუ ეს რა ლამაზია. არა, ისე ვიძახი. რაც არ ყველაფერი აჰა, გერ. ყულაბა, უყურე შენ. რა მაგარია დე. სუპერ. აჰა შენ ყულაბას. ვაიმე, რა კარგია პირველი 5 ლარი. და სახლში რო გაქვს ეგენიც დაამატე. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ ვიყიდე ვისიც დაამატო. სუპერ. მადლობა. გახლივ. დიული დეიდას ჯეჯილი. რამდენი დღის არის ეს ხლა ეს? ორშაბათს. დღეს არის პარასკევი. 5 დღის? 4 დღის. ოი, მე ამდენი უნდა და. ამდენი უნდა და კი არა, უფრო მეტი უნდა. მართლა? როგორ უნდა იყოს შენ როგორ ამბობ? სულ სველი, აი წყალი უნდა იყოს აი ესე სულ. წყალი უნდა გადმოსდიოდეს, მაგრამ თეონ არ გავს ერთი კვირით ადრე და კარგად ამოსდის. რა ვიცი. ნახე როგორ უცებ ჩამობნელდა. ბავშვებო! კამი. ესე მაჩვენე. მოიცა, დაგინახო, ვერ დაგინახე. ჩემი. აი მეც. რატო ხარ გაბრაზებული? მოიფიქრე თუ გინდა წამოდი ჩვენთან ერთად თუ არა დარჩი. არ კაცო. არ იცის არც ის უნდა არც ეს უნდა. თემუკას ხო არ უნდა წამოსვლი? არა. თემუკას უნდა. არაო. აბა, დაველოდოთ ეხლა რა იქნება. მოვლენებს. დაველოდოთ მოვლენებს. ბავშვებო, კარგად მოიქეცით. კამი, წამოდი მაშინ ჩემთან, დე. მაშინ ნუ ტირი. წავედი, ხო? მოიფიქრე, აბა. კამი. კამილა, ტირი ხარ? სო, წავედი მაშინ მე. მოიფიქრე, ორი წამი ღა გაქვს, თუ გინდა წამო. გინდა? კაი, წავედი. აუ, რა კარგი შესასვლელი აქვს. ნახე როგორი დაცულია ყველაფერი. თავისი პატარა ინფრასტრუქტურა ყველაფერი აქვს უყურე, მაგარია. აუ, რა მაგარი კორპუსია, ეს არის? არა? გული გამომიწოდე, გაიმარჯვე მიწოდე, ხელი გადმომიწოდე, იცოდე ჩემო ლამაზო. ხელი გამომიწოდე. დაინახე? ხო, იქ არის. ეგ იქნება. ეგ არის? პუდრი პომადა. აუ, 21. რომელი სახლი არ ვიცი. ხუთი? დავუბრეკე თუ არ იცი მე რა ვიცი. ჩვენ საიდან ვიცით? კიდევ პანკეიკი. აუ რა მაგარი შანს, როგორ მომეწონა ეს თვითონ გარემოც ყველაფერი. ისინი რა თქმა უნდა ჯერ გასაკეთებელია. ზოშა, რომელი სართულია? აი. აუ რა მაგარია. აუ თეონა, 97. გოჩა. Можно? აუ, კეთილი იყოს ჩემი ფეხი. ვინო? აუ, რა კარგი. აბა რა მოგიმზადოთ ახლა? რა კარგია. ეს 7 აქედან შედის. ეს ეხლა გააკეთე. ოპა. ვა, რა კარგია. არა. სადაც აქ არის, აი. აა, პრიკოლნო. აუ, ესეთი არ ვნახია. აჰა, ვა, რა კარგია. ეს ჩვეულებრივ. ეტყობა. აუ. აბა. არა, ეს ყველაფერი აი. 21 არის შენი? აა, რა კარგია. Вот такое я не видела нигде. ესე ხელს გაусმევ და როგორო? აჰა, აი ჩაიქრო. ხელს გაუსმევ და აინთება. აუ, რა მაგარია. სუპერ. Очень прикольно. Тут жарится курица. Курица не открывается курица. აუ, რა კარგია. 21-ია, მერე 20. Это, наверное, этот, ხო? რა ქვია? მიკროვალნოვკა. ეს არის, ნახეთ არიქა. აა, კარგია ძალიან. მაგრამ ეს მინდოდა უყურე, ეს ამის პირზე მინდოდა ეს. აა. შემიძლია შინ. აა, კაი არა უშავს. ერთ სიგრძეზე რო ყოფილიყო. ეგ არაფერი. ძალიან კაია. ეს გაზი რო გაჟონოს ეგრევე ინიშნება. ეს ის არის, ნახე. აჰა, სათავსო ესეც კაია. ძალიან კარგია. აი, ეს Прикольно вообще. Эх. აა კიდე ანუ როგორ? А, лез? Всё элементарно. Технология. ძალიან მაგარია. ოჰო, აჰა, იქამდეც მივა. კარგად მოვიდია ყველაფერს. კი, რავი, კი. სუპერ. ძალიან მაგარი ვიდეო. სახე. რა, კაფელი რა წამოგაჩენა რა იცი. აუ, რა ლამაზია ეხლავე. კი ბატონო. აბა ჯერ შევუშვი. О, как красиво! Классно. Мгм. ძალიან კარგია. ეს არის ტიკუს დიზაინის ყველაფერი. ძალიან კარგი. მაგა ნახე. პინტერესტია. ეს დასანგრევია სულ. აბა გაიგზავნა. აუ, ეს არის M კვადრატი, აი, დავრეკე და ჩვენი ბრალი არ არის ეტა. ეხლა უნდა გამოვანგრიო, შიგნით არმატურები თუ არ იქნება. ეგ და უჩინდო. აი, ნახე. ეს რომ როგორი ბზარი. ამას ეხლა მე ვერც დავინახავდი სიმართლე რომ გითხრა. არა, დიდი ბზარია. ხო, თან ერთ იმაზეა, უეჭველი ამ კედელს ჭირს რაღაცა. თან ეხლა გაკეთებული როგორი ძნელია რომ გადმოანგრიო თავიდან და გააკეთო ვაიმე. მოვიგებო და მერე წავედი და უჩინდო. გოჩა და ზემოთ იყავი? ზემოთ არა, ამის გვერდზე ვიყავი. ზემოთ რო არ იყავი? ზემოთ არ გამიგეს კარგი. ამის იქით ვიყავი. ჩემი შეიძლება ზემოთაც იყოს, იცი? ჩემს მე ზოგადად ხო და იმას დუშკაბინა. უფრო დიდი ვიდრე ხო, შეიძლება მე ეს დასხმული არის. ხო, მერე ხო სართულია და იმის სიმაღლეც არის. აქაც საკმაოდ მეძაღლეები ლიფტი გაიგო თუ ძაღლი შემოხვდა. აი ხა კარგად ჩემი მეზობლები ხო, ეგენ, ხო. რუსულად ლაპარაკობ. მიჩვეული რომ გავუცინე როგორ ახლა მე და რა ვინმე შემოხედა რა. კაი ძაღლი ყავთ. Так, что там еще посмотреть? Что там еще посмотреть? აი ეს სხვა შკაფი. ხო, კარგია. ეს მოგეწონა ის რადიატორი. ეს არც იყო, ეს რადიატორი აქეთ იყო. ეს საერთოდ აქ იყო ხა. ძალიან კარგია. ეს იყო აქ იქ. რადიატორი იყო, ეს ავდექი და ესე ამოვთხარი და აქ ჩამოვიტანე. ეს რადიატორი იქით იყო კუთხეში, სულ იქით. ამოვთხარე და წავიდე იქითკენ, ეს ახალი გამოვიყვანე. და მერე ერთი ესეთი წავიყვანე, ესეთი ლინია იქით არის ბოლოში გადის. და ეხა იქით ოთახში. იქით ოთახში შკაფები ვერ გავაკეთე, იმიტომ რომ აუ, ესეც რა კარგია. ლამაზია ძალიან. თეთრი კარგია. можно. ох, можно კი არა, очень даже можно. ეს რა შკაფის ის არის აქ. აუ. აბა რა შკაფის ადგილი. ვაიმე, დიდია ძალიან. სუპერ. ეს სულ? არა, ის უნდა გავყორო და აქ რაღაცა მაგ იმას იმას აკეთებს, სარკეს. და აქ სარკეს აკეთებს რაღაც. ხო. კარგია ძალიან, რამხელა ადგილია. საპირიმიორო რაღაც. აუ, კარგი. ლევანი. საიდან შემოვიდა? ბალკონიდან, აი, იქიდან? აბა, აბა. ანუ აქედან გადადიხარ, გადადიხარ, გადადიხარ. რა კარგია! სუპერ, სუპერ. ამას უთხარი ის შურუპი და არა ვარ. აი, რამხელა ოთახი არის ნუ. აჰა, უყურე. ეს და ისეთი შკაფი არის, გასასვლელი შკაფი არის იქითაც, რა თვითონ ამხელა გასასვლელი შკაფი. ხო. და მანდაც რაღაცა იმას აკეთებს. მაგიდა და რაღაც. ხო. ეს ვისი ოთახია? ლიასი აქ. აქ ის არის, აქ არ იყო, ეს ეს უფრო დიდია თითქოს, არა? ეს უფრო დიდია. ხო. ეს არ იყო აქ რადიატორი და ახალი ხაზი გამოვიყვანე. ხო, იმიტომ რომ საჭიროა. ეს იყო იქითკენ კუთხეში, აი ესე იყო. ერთი ცალი არ ეყოფა, ხო? აქ. ხო. და გამოვიტანე ხო, კაცო. კარგია. აი, დაიკურა ეხლა. ამის შევსება არ გინდა, როკიდიც, კარგი, თეფში. ო, ქვეყნის რაღაცა უნდა, ერთი ამდენი კიდე დაგიჯდება სავარაუდოდ. ლოგინი ხომ იტანე? ხო. ერთმანეთს არ უნდა დავიძინო. აუ, რა კარგია. აუ, გოჩა მაგარი ბიჭი ხარ რა. კარგია ძალიან. სუპერ. ვერ რაღაცა აკლია ჯერ, მაგრამ ხო, კარი ძალიან კარი მაგარია ძალიან, კი მომეწონა, შემოსასვლელი კარიც მომეწონა ძალიან. არ მახსოვს მართლა გითხრა რა. მიქონდა очень чисто. ხო. ხო, კიდე შემოვედი. აუ, რა კარგია ახალი ბინა. კარგია ახალი ბინა, ღმერთო, თეონა. ჩემც გისურვებ და ჩემ თვალსაც. ჩემ თვალსაც. ძალიან კარგია. Кухня прикольная и ванна тоже очень прикольная. კარები დავხუროთ. კარები დავხუროთ. სუპერ. როგორ იქნება? ანა როგორ იქნება? აი აქ. მე ჩააქრო. აი აქ. სად არის? აი აქ არის სადღაც. აჰა, აი აქ არის, აი. მაგრამ ბევრმა ბლოგერმა თქვა, რომ ეს ოთხკუთხედი ნიჟარები ძალიან ცუდად ირეცხებაო, კუთხეებიო, სურჩებაო, ჭიჭყიანიო. აი ეს ოთხკუთხედი ნიჟარები როა. კუთხეები სულ გასარეცხი რჩებაო, ვერ წუდებაო რაღაცნაირად. სახლში თუ ოთხკუთხედები დგას უბრალოდ. სად? სახლში. ჩვეულებრივი ნიჟარა. ხო. არ არის ოთხკუთხედი. ხო, რავი. გუშინ წინ წავაგებდი აუ, აქედან ხედი თეო, მოდი. აგერ მტკვარი მეგობრებო. შეხედეთ. და პროსტა როგორი შემოსასვლელი აქვს. როგორი შემოსასვლელი აქვს. დაცულია ყველაფერი. თავისი მაღაზიებით, აფთიაქებით, იქით ყველაფერი. სუპერ. ეს ხელიდან არ ჩემივარდეს ეს ტელეფონი. ო, გადავიღე, ლამაზია ძალიან. აი შეხედეთ. როგორი ხედია. აქედანაც გადადიხარ აივნის მეორე ნახევარზე. ცალკე მარტო ამ აივანზე შეიძლება პატარა კარადები რაღაცა. არა, ხედი, ან პატარა მაგიდა დავუშვათ თავისი სკამებით. ყავას დალევ, რაღაცა აქედან გადმოიხედები რა მაგარია მტკვართან. სუპერ პროსტა. აქ ზაფხულშიც არ იქნება ძალიან სიცხე. მტკვარი რო აქედან მე მგონი წამოვა ცოტა სიცივე. აუ რა მაგარია. სუპერ. ძალიან. მარტო ეს გარემო პროსტა. ძალიან კარგია. ეხლა ტელევიზორი დაიკიდება. და მე აქ რაღაცას დავდებ რა. პატარა ყვავილის დავდებ და ევადი რა. ტელევიზორი შეგიდები. აქ ეს ტელევიზორი თუ ზემოთ? დავკიდო. და დასაკიდი იქნება სავარაუდოდ, ხო? ნუ დაიკიდებ რა ტელევიზორი. ეს ოთხი იყო და დავამატეთ. 1 2 3 4 და დღეს ოთხი დავამატეთ. ძალიან წვრილი იყო. ეხლა უკვე კარგია. აი ეს დავამატე. Очень красиво, да. ეს შეკიდული ჭერიც ძალიან. ყვითელი მოიტანეს და აი ეს ახალი ვიყიდე მეორე. და ეხლა რაც დააყენა. ეს ყვითელი იყო. აა. ეხლა უნდა წამოვიღო ეს და სად დავკიდო არ ვიცი. ნაკვეთში დავკიდე, არ სად დავკიდე? ყვითელი იყო რა. ეს ამ ფერში არ ვიყიდე, იგი ესა და ეს ერთი ფერია. და ეს და ეს ვაფშე სულ სხვა იყო. კი. შენ შეგეშალა თუ? ეს ვაფშე ძვირიანი მასალა არის. მე ძალიან ძვირიანი მასალა, მაგრამ ესეთ ფერზე ვერ დასვით და ესენი სხვა ფერი არის, ეს სხვა ფერი არის. თორე ძვირფასი მასალა არის რა. ამ ფერზე ვერ დაიყვანეს. ასე არის რა. ამას ავაწყობინებ, ეხლა წამოვიღებ, სად დავკიდო ასე რა. ესეთი შკაფი იქნება რა თადო და ესე გა. უნიტაზის ლაბაზი. უნიტაზის ლაბაზია. მერე ჩავიტან, შეძე და რა საწავი ხო. და მომწონია და უნიტაზი. очень, очень, очень. გაიგე გოჩა. ვოიმე. უნიტაზის ლაბაზია. ო, კი, კი. Ია. Очень красиво. Очень красиво. აქ რაღაცეებს დავდებ რა. ეს როგორ იმპალო? რა. ავი ესეთი ის უნდა ვიყიდო. სტატუეტკა არის რა. ესეთი. ნელა ნელა არ ოღონდ არ წაიქცე თორე ამას ვერაფერს ვერ გაუქმებ. ეგ Wi-Fi ის არის რაღაც, ოკეი. მე არ კიდე უკვე არის? არა, უნდა გავაკეთო ყველა. და მერე რამე, აბა რა ვიცი, აქ ვინ უნდა იცხოვროს, რო გავაქირავ? არა, ცოდოა. ორი პარკინგი მაქვს. ნახე, რამდენი უნდა გადამიხადე რა. ო, ძალიან ცოდოა გასაქირავებელი. ჩემი აზრით თორე რავი თქო როგორ. აბა რა, აბა ვინ უნდა იცხოვროს? გაგიფუჭებენ მერე, კი არ ვინ დაგიზოგავს? ერთი 1200 დოლარი რომ მომიცენ. იყო დაგებული ეს, ა? როგორ არა, თავიდანვე იყო. ო. ეს გატეხილი იყო და მე გამოვცვალე მე ისა მოვიპარე გაიგე და მერე იქ მიდევს ესე რომ მე გამოვცვლი თქო და მერე გამოცვალეს რა მიგება ჩაბარებაზე რო წავიდა გატეხილები იყო კუთხეში. მოგვწონს ლანი? გოჩა რამდენი კვადრატია? სისტემა არის. 89 არის სულ, მაგრამ აი მე დაკარგა. რა და აი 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 ო, რო ჩასვი მერე. ტუალეტის თიხარი. აჰა. ოთახის თიხარი, ეს. მე ეს ვიყიდე 89, მაგრამ ახლა აქ გვაბურები რო დაიდო ესე და რამდენი დარჩა? რა დაგიჯდა? შავი კარკასი იყიდე თუ თეთრი? ო. შავი. აი, ხო, რა ვიცი, შავი არის, ბომბოელი ბეტონი იყო სულ. აჰა, რა იყო ის ეს იყო რა დაჯდა შავი კარკასი? თავის გარაჟიანა 100,000. არ არის მაინც და მაინც ძალიან ძვირი. ეხლა 1500 დოლარი იღებს. ეხლა ხო, ეხლა მეტი ეღირება. ანუ აშენებული იყო უკვე რო იყიდე? არა. ჰაერში იყიდე. ჰაერი ვიყიდე. აა, თავიდან ხო. მე ეს იმიტომაც იყო მაგ ფასში. ხო, ეხლა უშე ზვიგი არის. რა. აბა მენტა გადავიდეთ ვერ. სხვა დროს იყოს. ეგ არაფერი. აი პადარკებით რომ მოვალთ მერე. არაფერი პადარკა, ეხლა მე შამპანი გააუ, ლოგინი უნდა ვიყიდო, ვერ დღეს ვერ დავჯიქი. მია დაგვიტოვეთ და მერე მოდით წუმა. ვერ დავჯიქი, ეხლა უნდა მოვიტანო მერე რა, აუ, ტელევიზორ ლოგინი რა ვიყიდება ლოგინი? აუ ეხლა გავაჩნიო. 1000 ლარი? არა კაცო. კი 1000-ათაც არის, მაგრამ არა, არ მოგეწონება 1000 ლარად. 1000 ლარიანი არ არ მოგეწონება. არ მოგეწონება, არ შეეფერება. არც მოგეწონება. ესეთ რამეს. არა, არა. მარტო უნიტაზი მაქვს 500 ლარიანი და ბაჩოკი რო არა ჩანს 600 ლარი მივეცი. კედელში ხო, 600 ლარი მივეცი, ბაჩოკი არა ჩანს 600 ლარი მივეცი. მართლაც არ გინდა, კაია. სუპერ. აი წავედი, წავა ის ქალი მე. აბა ჰე. ძალიან მომეწონა, შენც პაკა. მადლობა. სუპერ. მოდის ვნახავ ვიდეოს. საღამოს ხვალ, ან ხვალ დილით. პაკა. მივარდება? მერე იმას ქენის, ყველა ხარი მე თიკოს რო იყავი, მე ვიწერე რომ იყავი. ხო, კარგი. ოკეი. აი ნახე, გადიხარ ერთვებით. ვიდეოзвонок. Значит, есть что красть. Куда пошли? Левани, куда пошел? რომელი აქვს 116? 104. 168. უყურე შენ. აბა სად? აი იქ სადღაც? აი იქ, აი შუქი რო ანთია სავარაუდოდ. ესე მგონია. ტუალეტშია სადღაც არის ეს ის ესე გავსიდავთ. გამოიხედავს? გაგვიღოს. ა? გაგვიღოს. აჰა. კარები გაიღო. აბა დავათვალიეროთ. თეონა. ანა ვერ გაიგო მაინც რუსული არ ისმის. იმან ვერ გაიგო, ჩემმა გამომწერებმა გაიგეს. აი ფარმადეპო, ქსელები, სპარი, ყველაფერი აქ არის მეგობრებო. ნიკო რა, რაო კიდე? უნივერსამი? ბროს, რაო? ბროს მარტი რა არის? თუ გროს მარტი. ანა იჩი კორპუსი. როგორი ის რა ქვია? დასახლებულია უკვე ნახეთ რამდენი ხალხი დადის. ხილბოსტანიო, ნიკო. აი, სპარი, სუფთასა, ყველაფერი არის, ანუ ქალაქში გასვლა აღარც გიწევს, ფაქტიურად პატარა ქალაქია. პატარა ქალაქია. აბა სად ნახე ორი ნაბიჯი? აქ სწორედ იქნება. კარფური, ყველაფერი არის შეხედეთ, პატარა სკვერი აგერ. ანუ ხელა უბანია ფაქტიურად. ბანკები არ არის ოღონდ. აი ეს პატარა იდეა შემოგთავაზეთ ძვირფასო ემ კვადრატო. ბანკები რატო არ არის? ეს ვიცი კვადრატი. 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 დემოკრატი დაგემართა. ლევან, ისიც ემ კვადრატია. ისიც ეტყობა, ხო? ყველაფერი ერთია სავარაუდოდ, ხო? მარტო ერთი სპარი და ერთი ნიკორა კი არა. ხო, რამდენიმე. ეტყობა მათი სპონსორები არიან, სავარაუდოდ. თეონასი არ იყოს ეს კორპუსი უფრო ჩუქურთმებშია რაღაცნაირად. აჰა, უყურე შენ რა ხდება?.